Cartulietz ne bistribulis majoritari deputatobis candidati, Eliso Chapitze de coalitiis, Garemus da Svetich Gupis Hanzoneri, Lashech Hartishuli, Rayoshimim Dinare Hetris, Ukananoch Rasandaka Shirebit, Adilubri Mosaklo Bashirne. Titels Eglishetanili, Unica Luritz Ablis Hishra, Tribushi Mesamets Eliak Zelteba, Amplis Manzel Zedaklovic, Ormuziata Sikuburi Metri Jamfteli, His Morebi, Gerpotis Porci, Ikedanke Italia Seda Turkechiga Examna. Ebulis მოსახლეობამ დიდი აქტიურობის მიუხედავად ვერ შეძლო ის რომ შეეჩერებინა წაბლის უნიკალური ხეების ჩეხვა. Უკვე 30000 კვადრატულ მეტრზე უფრო მეტი ხეტყის მასალა წაბლის ძვირადღირებული წაბლის მასალა არის გასული ტყიბულის რაიონიდან. Წიგში შეტანილია წაბლი იჩეხება ხელისუფლების წარმომადგენლების კორუფციულ ინტერესების გამო. Საუბარია მათთან დაახლოებულ ოლიგარქზე, ვინმე თემურ უგულავაზე. Საუბარია გულაშვილების ინტერესზე, საუბარია დავით სააკაშვილის ინტერესზე, სააკაშვილის ოჯახის წევრის, რომლებიც მივიდნენ იქამდე, რომ სამართლებრივი მაკინაციების საშუალებით ნებადართული გახადეს საქართველოში წაბლის გაჭეხვა, თითქოს და სანიტარული ჭრის საბაბით. Კომპანია ვუდიპექს საქართველოს ტყეებში სანიტარული ჭრის უფლება მთავრობის 2009 წლის 13 ნოემბრის ნომერ 858 განკარგულების საფუძველზე მიეცა. Ასწლოვანი და მრავალსაუკუნოვანი წაბლის ხეები იმის მოტივით, რომ თითქოს წაბლი დაავადებულია, მოვიდნენ და მასიური ჭრები მიდის. Კომპანია ვუდიმპექს ტყეების სანიტარული ჭრის მოტივით ეკონომიკის სამინისტროსთან 15 წლიანი ხელშეკრულება აქვს გაფორმებული.